ქუჩაში არის ედამურად ამეტა ყველა ქუჩაზე განხორციელდა გარდა ცენტრალური ადგილისა, ცენტრალური პარკისა და ისეთ ქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს ფაროსანას საზრანდეგო წარმოების სამუშაობები. ქალაქში სულ დამონტაჟდა 50 ფერომონი ფაროსანას საზომი ერთეული, ასე ვთქვათ, და მის ირგვლივ მიმდინარეობს ახალ თითოეული მათგანის შეწამვლა სპეციალური ცივი შესხურების მეთოდით. აღნიშნული სამუშაობები განხორციელდება მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლომდე.